ვართ სტუდიაში ზვიად ძიძიგურთან, კონსერვატული პარტიის თავმჯდომარესთან. მადლობა ბატონო ზვიად გადაცემაში მონაწილეობისთვის და ვინ თუ არა თქვენ იცით ყველაზე კარგად ერთ-ერთი ხართ იმ ადამიანებს შორის, ვინც ყველაზე კარგად იცით ბიძინა ივანიშვილის ტაქტიკური და სტრატეგიული ნაბიჯების ძალა, მიზანი, შთაგონების წყარო და ასე შემდეგ. ვარკვევთ უკვე რამდენი დღეა, ისწავიდა თუ უბრალოდ მიიმალა დროებით. ინო მოგესალმებით. მოგესალმებით ტელემაყურებელს. აუცილებლად მინდა მიულოცო დამდეგი ახალი წელი, ჩვენ ორი ახალი წელი გვაქვს და ძველი სტილით ახალი წელი ამაღამთენდება და მინდა მართლაც ვისურვო, რომ 2021 წელი ყოფილიყოს გაცილებით უფრო უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის ყოველგვარი პანდემიებისგან, პოლიტიკურ უბედურებებისგან დაზღვეული წელი. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის განცხადებას, რომელმაც ორი დღეა უკვე, მესამე დღეა უკვე სრულიად საჯარო სივრცე დაიკავა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ახალი რეალობა, უნდა გითხრათ, ნინო, ქართული ოცნება პოლიტიკური პარტია. ეს არ არის რაიმე მსოფლმხედველობით შეკრებილი ორგანიზაცია. იქ არიან კონსერვატორებიც, ლიბერალებიც, მემარჯვენეებიც, მემარცხენეებიც, თუ რამე ტიპის მიმდინარეობა არსებობს პოლიტიკაში, ყველა გემოვნების ადამიანები არიან. ისინი არიან ერთადერთი ამბის ირგვლივ შეკრებილები. ეს ამბავი იყო ბიძინა ივანიშვილი. მოდი ჯერ იმაზე ვისაუბროთ, პირველ რიგში მიპასუხეთ, წავიდა თუ არ წავიდა სინამდვილეში, რა არის ეს გადაწყვეტილება? წავიდა თუ არ წავიდა, ну ყოველ შემთხვევაში იმას გეტყვი, ეხლა უფრო მჯერა რომ წავიდა, ვიდრე მაშინ 2014 წელი იყო, თუ არ ვცდები, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ და ეხლა ეს განცხადება, რომ ის მიდის პარტიიდან, ახლა უფრო უნდა ჩაკითხოთ, ახლა უფრო გჯერათ არ ნიშნავს იმას, რომ ბოლომდე გჯერათ, ხო? ბოლომდე, ესე იგი, ამას დრო უნდა, ნინო. დრო უნდა და ერთ რამესაც გეტყვით. მე უყურე თქვენს გადაცემას წინასტუმრებთან და უნდა გითხრათ თქვენ ასეთ კითხვას სვამდით, რომ როგორ უნდა გავარკვიოთ ნამდვილად წავიდა თუ არა. კი, ერთი რამდენიმე ინდიკატორი მოძებნეთ, როსტომების სასახლეში ქართული ოცნების ოფისი თუ დარჩება კიდე? ქირით? ხო, ან ესე იგი ის ისე პოლიტიკაში. მაგრამ ეს არის პირველ რიგში ჟურნალისტების თვალს, მახვილ თვალს არაფერი არ დაემალება. არ დაემალება პოლიტიკურ სივრცეში, საქართველოში, რაც კი გადაწყვეტილება ამ პოლიტიკური ქმედებები ხდება, ყველაფერი ძალიან მალე ხდება გამჭვირვალე. მაგალითად, ის, რომ ბიძინა ივანიშვილი მიდიოდა და უშუალოდ განცხადებას გააკეთებდა წასვლასთან დაკავშირებით, თქვენც იცოდით ჟურნალისტებმა ამ შესახებ, რამდენიმე კვირის წინ, დეკემბერში, მე რამდენადაც ვიცი, დეკემბერში იყო ამაზე ცნობილი. უბრალოდ თარიღი არ იყო გარკვეული, ეს იანვარში მოხდებოდა, მარტში მოხდებოდა, როდის მოხდებოდა, ეს არავინ არ იცოდა, მაგრამ ესეც ხომ გამოსულ მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან დიდ საიდუმლოდ იყო, ხო, და შევთქვათ ქართული ოცნების რიგებში შენახული და დამალული. ამიტომ თუ გააგრძელებს არაფორმალურ მართველობას ივანიშვილი და რატო დაბრუნდა 2017-ში, როცა დაბრუნდა? დაბრუნდა ჯერ თვითონ განაცხადა, რომ გუნდი დამეშალაო, ლამისო და ეს ერთი იყო, მაგრამ მეორე იყო, რომ არაფორმალური მართველის იარლიყი, რომელიც მას მიწევებული ჰქონდა საკმაოდ ყარადეს, მოიშორა იმითი, რომ მოვიდა პარტიის თავმჯდომარე და პარტიის თავმჯდომარე, რომელსაც უმრავლესობა აქვს პარლამენტში და ის უმრავლესობა შემდეგ აკომპლექტებს თავრობას, ეს უკვე არ არის დაუშვათ კულუარებიდან მართვა, ხო? ამიტომ ასეთი ისევი მდგომარეობას უბრუნდება, რომლიდანაც თავი დააღწია აბრუნების ფასად. ხო, და ამიტომ გეუბნებით, ეხა თითეული მცდელობა მის მხრიდან დაბრუნებას, რომელიც მან გაიღო პრემიერ-მინისტრი, ან პარლამენტის თავმჯდომარე, ან პროკურორი, ან მოსამართლე, ვიღაც აღმოჩნდეს დაუშვათ მასთან რაღაც კონსულტაციებზე ან რაღაცა ტიპის თათბირზე ან რაღაცა, იქნება პოლიტიკური სკანდალი. ყველა ასეთი ტიპის აქტივობა, რომელიც იქნება დაფიქსირებული, იქნება პოლიტიკური სკანდალის ტოლფასი. დაფიქსირდა აქტივობა, ხო, ჩვენ გვახსოვს სხვადასხვა შეხვედრებში ის მონაწილეობდა, რაღაც საქმეებს არჩევდა, თვითონაც არ დამალა, რომ რაღაც საქმეებში იყო ჩართული სრულად არაუფლება მოსილი პირი, ხო? და რა მოხდა? მე არანაირი სკანდალი არ მოხდა. პოლიტიკური ზარალი მიიღო ამით. ეხა სკანდალი მე იმას არ ვამბობ, ატომური ბომბი აფეთქდება მეთქი, მაგრამ პოლიტიკური სკანდალი იქნება. ეს დისკომფორტია და თანაც ეხლა იმ თემას დაუბრუნდები, რით ის დაიწყე, ჩემო კარგო. მე დაიწყე იმით, რომ იმ ქართული ოცნების ლიდერს, რომელიმე დაუშვათ, ან აქტივის, ან ვიღაცას, ეხა ბიძინა ივანიშვილის ნაცვლად, რომელიმე სხვა გვარსო შეცავაზებენ, რომ ეს იქნება შენი უფროსი და ამას უნდა დაუჯერო აწიო, იმას როგორი მოტივაცია ექნება? მე მართლა გეტყვი, შენ მითხარი, რომ აი იცი რა ხდებოდა ქართულ ოცნებაში. ვიცი, ბიძინა ივანიშვილი იყო განუზომელი ლიდერი და ავტორიტეტი,
და მეორე ადგილი, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე ცარიელი იყო. ის არავინ არ იყო რანგით რომ გაყვე და უშუალოდ ვინც მას ან მესიჯები მოხონდა, მისი სურვილები, მესიჯები გადაწყვეტილებები. არა, მესიჯები და გადაწყვეტილებები ამის ორგანიზება არსებობდა, ამაზე არ ვამბობ. მე ვლაპარაკობ როგორც პოლიტიკური ლიდერი, რომელსაც ჩაანაცვლებს რომელიმე სახელი და გვარი, ასეთი პოლიტიკური ლიდერი ქართულ ოცნებას არ აკავს. და მაინც რატომ გადაწყვიტა მან ახლა წასვლა? არის ერთი ვერსია, რასაც თვითონ ამბობს, რომ კომფორტის ზონა არ არის მისი პოლიტიკა, ურჩევნია და უბრუნდეს საკუთარ მეცენატობას, მშვიდობას. თუმცა ცოტა ძნელი დასაჯერებელია, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ძალაუფლების გემოს იგებდა, ყველაფერი აჩვენებდა ამ 8 წლის მანძილზე, რომ ის ძალაუფლებით ტკბებოდა და იძლიერებდა და იძლიერებდა ამ ძალაუფლებასაც, რომ ეს ზღაპარი მოუყვეს, რა ვიცი მე. ანგელოზივი ჩვილიშვილი ყავს მართლა ღმერთმა კარგად უმყოფოს და მოუყვეს ბავშვებს. ეს ზღაპრები, ხო? ანუ ის რომ მას კომფორტი უნდა, ალტრუისტი, ხა თავში ქონებაც აღარა ინტერესებს და უნდა ცხოვრებით ყובה 200 მილიონ დოლარით მეუღლესთან ერთად, ცოტა კი არა და ძალიან არა დამაჯერებლად გამოიყურება, ხო? ანუ ეს აღიქმება უფრო როგორც მანევრად და მოდით ამ ვერსიაზე ვისაუბროთ, ხო? რატო ჩაატარა ახლა ეს მანევრი? ამ ვერსიაზე მე ვერ გეტყვით. მეც ნაკლებად ჯერა რომ ის ასე ვთქვათ, რაღაც ტრივიალურ ცხოვრების წესს დაუბრუნდება და ეს არის დაუშვათ უფრო საინტერესო. მეც არ მჯერა ამისი, თუმცა თვითონ ეს განაცხადა. მეორე ვერსია, ნინო, რაც მინდა ასევე ვთქვა და რომელზედაც მე უბრალოდ ვერსიად მინდა ვთქვა, არის რომ მარტო ქართული ოცნების პარტია კი არისო ბიძინა ივანიშვილზე აწყობილი. ბიძინა ივანიშვილის წინაშე იყო ანგარიშვალდებული პარლამენტი და არა კონსტიტუციის წინაშე. თავრობა და არა პრემიერ-მინისტრის წინაშე, პროკურატურა, სასამართლო, ყველა. რაიშველება ახლა ამ ყველას? ეს არის სასამართლოს უფროსი ვინ იქნება? ვინ მისცემს მას ბრძანებებს? ივანიშვილს თუ პოლიტიკური ინტერესი აღარ აქვს დაუშვათ. სასამართლო ვიშკვაზე ივლის. აი იქეთ მიყავთ ხო საუბარი, სადაც მევამბობ. უფრო ანუ შეიძლება დაუშვათ ის, რომ მან გადაწყვიტა, რომ დემოკრატიული ინსტიტუტებს მიეცეს დაუშვათ უფრო მეტი განვითარების საშუალება და ამიტომ წავიდა. მე მაგალითად თუ ასეთი მოსაზრების გამო წავიდა, ამას მხოლოდ მივესალმები, თუმცა აქაც ნამდვილად არა ვარ დარწმუნებული, რომ ამის გამო. ვერ ვიჯერებ ამ გულწრფელობას, ვერ ვიჯერებ. ეს არის თემა, რომელიც არ ვიცი, ძირითადად ალბათ რატომ წავიდა, როგორ წავიდა, რამდენად წავიდა, ეს ყველაფერი ამას დრო გამოაჩენს. ანუ დღეს ვერ იტყვის ჩვენ, ვერაფერს ვერ ვიტყვით იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან რთულია ილაპარაკო, მაგრამ ერთ საკითხებით ფორმაში შემიძლია ვთქვა, არის ის, რომ როდესაც ძლიერი და შეუცვლელი პოლიტიკური ლიდერი პოლიტიკურ პარტიას გამოეცლება და დეიურე ფაქტიურად გამოეცალა და ესეთი განცხადება იქნა გაკეთებული, ეს პარტია სუსტდება. ანუ მართველი პარტია, რომელიც დღეს უმრავლესობას ფლობს პარლამენტში და იმ ერთპარტიულ პარლამენტში არიან თვითონ შესულები და ესე იგი მიყავთ პოლიტიკური პროცესები პარლამენტში, ის პარტია დასუსტდება. ყველა ვარიანტში დასუსტდება. თუნდაც არაფორმალურადაც რო გააგრძელოს ივანიშვილო მართლობა, მაინც დასუსტდება. ამ პარტიის დასუსტება იმას ნიშნავს, როგორც ენერგიის მუდმივობის კანონი არსებობს ფიზიკაში, ისევე არსებობს, რომ არსად ელექტორატი არ იკარგება, ასეთი ტიპის კანონი არსებობს პოლიტიკაში. ანუ სხვაგან წავა ეს ელექტორატი. სხვაგან წავა, რა თქმა უნდა, ოპოზიციური. თუმცა ივანიშვილი მართლობა 4 წელი იქნება კიდე ქართული ოცნება, არ არის პრობლემა, იქნება ქართული ოცნება და 4 როგორი ვითარება დარჩა, აი თქვენ თავად ბრძანებით. არც რიგარეში არჩევნები იქნება, მისი ამ განცხადებით თუ იმსჯელებთ არაფერი არ იქნება და მე თქვენს ის ვის დატოვა ის 90 ადამიანი იჯდება და იჯდება და თქვენს აზრს გავაგრძელებ. ეს აზრი რაში მდგომარეობდა, რაც წამოიწყეთ რა. ერთი არის ნინო ის, რომ შეუძლებელია, როდესაც მთელ ქვეყანაში ყველა პოლიტიკური პარტია არის დაპირისპირებული ერთ პარტიასთან და დატოვე ასეთი მემკვიდრეობა პოლიტიკური. ეს ჯერერთი პოლიტიკური წარმატება ნამდვილად არა. სატელიტები ცხოვრობთ. არ ვიცი. ასა რეალური სურათი რაც არის არის შესანიშნავი ახალი პარტიაც ხო შეიქმნა ახლა პარლამენტში. ეს კარგით, მე ამას არ განვიხილავ. ამას არ განვიხილავ, მე რასაც ვამბობ, ფიქრობ, რომ ეს სქემა ასეა, ყველა ერთის წინააღმდეგ არის პოლიტიკური თვალსაზრისით. ამას გარდა არის პანდემია, არის მძიმე ეკონომიკური რაღაცა სურათი, მთლიანად ესეთი არის
ფაქტიურად კიდევ უფრო მეტად დამძიმების პერსპექტივით და ამას ყველაფერს უნდა გაუძნოს ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილის გარეშე და ის ოპტიმისტურად ამას ლაპარაკობს, რომ ამას გაუძლებს ჩემი გუნდი. მე მაგალითად მის ადგილას ასე ვიოპტიმისტი არ ვიქნები. თუმცა როგორც ჩანს, მის მხარდამჭერებსაც არ ჯერათ, რომ ის ნამდვილად წავიდა და მის გუნდშიც ალბათ არ დაიჯერებენ ბოლომდე, რომ ის წავიდა და რაღაცა ტიპის ლეგენდასავით იქნება ეს რაღაცა მითიური. ლეგენდა შეიძლება იყოს, მაგრამ ლეგენდით იმართოს ამ ხნის მანძილზე ქვეყანა და პარტია და რა ვიცი, იქნება ამ ლეგენდით ვიცხოვროთ. მოიშველიებით მოცული ივანიშვილით, რომელიც არ არის დაფარული, რომელი არა გაცხადდეს. არის წასული ნამდვილად თუ არ არის წასული ძალიან მოკლე ფაქტი. ვაშანაცვლის თეორია, ხო იცით, რადგინდათ ნამდვილი ბიძინაო, ის ყველგან არისო, ხო? ფოტოლში, ხეში, პოლიციელში, ყველგან არისო ბიძინა და იქნება აი ამ რაღაცა თეორიით იცხოვროს ქართულ მოოცნებამ და მისმა მხარდამჭერებმა, მაგრამ ცოცხალი ბიძინა არ გვინდა. ამ გამოწვევების გარდა, რომელზედაც ახლა მე ვისაუბრე, არსებობს კიდევ ერთი პოლიტიკური პროცესი, რომელიც წინ გველოდება წელს. ეს გარდუვალი პროცესია ადგილობრივი თვითმმართველობის საჩვენებლად. ახლა იმაზე საუბარი, რომ ქართულ ოცნებაში მარტო ცენტრალური ოფისია, სადაც ცნობილი გვარები ფიგურირებენ, ეს ხო ასე არ არის. ეს არის უზარმაზარი დიდი პარტია და რა ხდება ქუთაისის ოფისში, რა ხდება რუსთავის ოფისში, რა ხდება ბატონ ბიძინა აღარ არის, მე მგონი არ აქვს აღარ აინტერესებს ქართულ ოცნებას. ჩოროწყუში რა ხდება, დაუშვათ ლაგოდეხში რა ხდება, თელავში და ასე შემდეგ. შეხედე, აბა მერობის კანდიდატი ერთია, მერობის კანდიდატი მსურველი გამოჩნდება თვითონ ქართული ოცნების შიგნით 5 ან 7. ამას არეგულირებდა ადრე ის კაცი, რომელიც იყო მათი ლიდერიც და მისი სიტყვა იყო ასე ვთქვათ ყველასთვის კანონი და ღებულობდნენ ამას და ამას მინდა არეგულირებს. კობახიძე ვერ იქნება ესა, კობახიძე ვერ იქნება. მე ვფიქრობ, რომ ესეთი დიდი გამოწვევა აქვს წინ ქართულ ოცნებას, რომ ბიძინა ივანიშვილის ოპტიმიზმს ამ ნაწილში ნამდვილად ვერ შეუერთდება. კობახიძეს როგორც ჩანს ექნება პირდაპირი კომუნიკაცია ივანიშვილთან, სავარაუდოდ რამენაირ ფორმით მოდერნია კომუნიკაცია. ნინო ვიქარო, ვერც ერთი. თუ კობახიძე იტყვის, ეს ნიშნავს ივანიშვილი ამბობს ასეთი რამე არ იქნება, რომ მე დაუჯეროს ყველა პარტიაში კობახიძეს, რასაც იქნება. ესეც დროის ამბავია. ეს თუ ბიძინა ივანიშვილი, ესე იგი კობახიძის პირით ირაკლი ამბობს, ბიძინა ამბობს, ასეთი გამოთქმა. რა ვიცი, ამასაც დრო გამოაჩენს და მე მაინც გეტყვით, რომ მაინც შესუსტებული იქნება ეს კომუნიკაცია ყველა ვარიანტში და ვერც ერთი სახელი და გვარი ვერ ჩაანაცვლებს იმ ფუნქციას, რასაც ივანიშვილი ასრულებდა ქართულ ოცნებაში. ამიტომ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური დაპირისპირებებით და каранტინი როგორც კი მოიხსნება, პოლიტიკური სიმწავეების და აქტივობების გაიზრდება გაცილებით უფრო მეტად, ვიდრე ახლა ხედავთ ჩვენ ამ პერიოდში და ძალიან სერიოზული გამოწვევის წინაშე და ეს არის მეორე მინდა პოზიტიური კუთხით შევხედო ამ ამბავს. ეს ნამდვილად არის გამონთავისუფლება პოლიტიკური სივრცის მთელი რიგი პოლიტიკური აქტიორებისთვის და ჯერი არის მაინც გჯერათ, რომ მიდის ივანიშვილი. მე ვერ გეტყვით, ვერაფერს დარწმუნებით. ეს იყო განკუთვნილი ეს ფრაზა, რომ აი მათ უთხარი, რომ აღარც დამირეკონ. მე მაგალითად რო წავიდე საიდანმე, აი მაგალითად კავკასიიდან რო წავიდე, ხო? არ მოყვები გარეთ ახლა ჩემს თანაგუნდელებს თუ ჩემს თანამშრომლებს, რას ვეტყვი, რომ აი აღარ დამირეკოთ და არ დამელაპარაკოთ, ან მარტო ხაზე მომიკითხეთ, არ ვეტყვი, არ ვიტყვი საჯაროდ. ეს შიდა საკითხია, ხო, როგორ დავემშვიდობები ჩემს მეგობრებს, კოლეგებს და როგორ ავაწყობ მათთან შემდგომ ურთიერთობას. ის, ნუ ერთი რომ არაკორექტულია ეს განცხადება, მაგრამ ის ცდილობს ეს ამის შეგრძნება უკვე ცოტა სხვა განზომილებაში, ის უნდა გრძნობდეს, რომ ეს მინიმუმ უტაქტობაა, მაგრამ ის ამბობს, რომ აი არ დამელაპარაკონ, წავედი, მხარდამჭერიც კი აღარ ვიქნები, არაფერი აღარ ვიქნები, არ ველაპარაკე, მორჩ, კარგად იყვნენ. ვის უმტკიცებს, რას უმტკიცებს, რატო გვიმტკიცებს, მაშინ რატო გვიმტკიცებს ამას, რატომ არის ასე მონდომებული, რომ დაგვაჯეროს ახლავე მყისიერად, დღესვე რომ ის წავიდა, ისე რომ საერთოდ არ იხედება. Ну, ხო შეიძლება რომ დროთა განმავლობაში დაგვეჯერებინა, მაგრამ ფაქტია, რომ მას უნდა რომ დღესვე აქვე სასწრაფოდ დავიჯეროთ, რომ ის წავიდა უკან მოუხედავად. რა არის ეს? ეს შეიძლება არის წევს ეჭვს და კითხვებს. ნინო, მიანიშნებდა შესაძლებელია იმაზე, რომ მისი წასვლის შესახებ დიდი კამათი გამოიწვია პარტიაში ამ მოსაზრებამ და იქ კამათის შედეგად, ესე იგი, მას დაჭირდა კიდე დამატებით მესიჯი ტელევიზორზე, მაგრამ არც ამისი არ მჯერა. არ მჯერა, რომ რაიმე კამათი მიმდინარეობდა ქართულ ოცნებაზე, ბიძინა ივანიშვილს ვინმე ეკამათებოდა, უნდა წახვიდე თუ არ წახვიდე. თქვა, წავედი ესეთი ფორმით და არავინ არ ეტყოდა მას, რომ ასე ქენი, ან ისე ქენი. ძალიან მე გეტყვით ახლა, რომ საკმაოდ შეცვუნებულები გამოიყურებიან ქართული ოცნების ლიდერებიც და წევრებიც უყველანი. ამიტომ აქედან გამომდინარე რაღაც მოულოდნელობის ეფექტი ამაში იყო, იმიტომ რომ მე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთმა ტელევიზიამ რამდენიმე კვირის წინ გააკეთა სიუჟეტი.
სადაც ეკითხებოდა უმრავლესობის დეპუტატებს, რომ ბიძინა ივანიშვილი მიდისო პოლიტიკიდან და ამასთან დაკავშირებით რა სიტყვითოდა ყველამ, როგორც ერთმა უპასუხა, რომ თქვენ სიზმარი ხო არ ნახეთ ცუდი, ან რაღაც დაახლოებით უპასუხა. არა, ეს ჩვეულებრივი ამბავია უკვე, რომ მე მაგალითად უფრო მეტი ვიცი ხოლმე ქართულ ოცნებაში მიმდინარე პროცესების შესახებ, ვიდრე ქართული ოცნების წევრებმა. ეს უკვე ასე ჩამოყალიბდა ტრადიცია. ამიტომ ივანიშვილთან არავითარი მსგავსი კამათი არ იყო, მაგრამ ივანიშვილის ინტერვიუში, ოდესაც მან თვითონ ახსენა, რომ ერთადერთი ორისიც მეშინია, რომ არ დაიშალოსო ეს ჩემი გუნდიო, ეს ფაქტიურად თვითონვე დააფიქსირა ის საფრთხე, რომელიც საფრთხესაც თვითონაც ხედავს და მეც დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ბიძინა ივანიშვილის გარეშე ამ პარტიაში ერთიანობის შენარჩუნება პრაქტიკულად იქნება წარმოუდგენელი. კი ბატონო, მოდით ამაზე ვისაუბროთ, რა შეიძლება მოხდეს ქართულ ოცნებაში და ეწინა სტუმრებთან ვსაუბრობთ ამაზე, თუ გვისმენდით, რომ შეიძლება თუ არა მართლაც მივიღოთ ის ძალიან კლასიკური და ლოგიკური სცენარი, რასაც ქვია პოლიტიკური კრიზისი და შემდეგ რიგარეში არჩევნები, როდესაც ოპოზიცია ითხოვს რიგარეში არჩევნებს, იმიტომ რომ არის პოლიტიკური კრიზისი. ეს კლასიკურად ასე არ არის, იმიტომ რომ კი არჩევნების გაყალბების გამო მოითხოვო რიგარეში არჩევნების ხო არის, მაგრამ კლასიკურად როცა ბიუჯეტი მტკიცდება და მთავრობა მტკიცდება, იქ კლასიკური პოლიტიკური კრიზისი არ არის, მაგრამ შეიძლება თუ არა მივიღოთ მართლაც კლასიკური პოლიტიკური კრიზისი, როდესაც ივანიშვილის მიერ მინიჭებულ როლებს და დატოვებულ ადგილებს გასცდებიან ეს ადამიანები, ქართული ოცნების წევრები და მართლაც დაიწყება ძალაუფლების გადაკაჩვა, ვთქვათ, გახარიას მხრიდან მის მხარეს და კალაძის მხრიდან მის მხარეს. ალბათ კიდევ გამოჩნდებიან იქ და ამბიციური ჯგუფები და კლანები, ხო, იგივე ღარიბაშვილი ახლა კი არის ძალიან წყნარად და კობახიძესაც აქებს და ბუსარ უფრენს არავის შიგნით, მაგრამ მას აუცილებლად ექნება რაღაც თავისი ანგარიშები, თავისი გეგმები, ან მის გარემოცვას მეტი ძალაუფლება მოუნდება და დაჭირდება, ხო? როცა ივანიშვილი აღარ არის არაფრის გარანტორი, მაშინ შენეძებ რაღაცა გარანტიების გამყარების გზას. ეს პროცესი გარდაუვალია. როდი შეიძლება დადგეს ისეთი მომენტი, როდესაც ქართული ოცნების უმრავლესობა შიდა დაპირისპირებების გამო ვეღარ დაამტკიცებს მაგალითად პრემიერს და მთავრობას? 76-1 ჭირდება იმას, რომ დაიწყოს დაუშვათ პოლიტიკურად უკვე მატერიალიზება იმისი, რასაც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ. სხვაგვარად არა. თუ არის საჭირო რაოდენობა ბიუჯეტის დასამტკიცებლად, მთავრობის დასამტკიცებლად, ამ მთავრობას არ უშვებს პარლამენტი ან ასე შემდეგ, სხვაგვარი სქემა, როგორ უნდა დაინიშნოს რიგარეში არჩევნები, კონსტიტუციაში ჩადებული არ არის. ის რომ ახლა გარეთ აქტივობა, პოლიტიკური აქტივობა შესაძლებელია გაიზარდოს, ამისი რა თქმა უნდა მჯერა, მაგრამ ეს როდის იქნება, როდის დაიწყება, ვინ დაიწყებს, ვინ როგორი აქტიურებს, ამასთან დაკავშირებით კიდე ერთხელ ვამბობ, ნინო, აგერ არის ყველანი ამ პოლიტიკურ პროცესში ვართ, ჟურნალისტებიც, პოლიტიკოსებიც, ყველანი ვინც დაინტერესებული ვართ ამ პროცესებით, ვადევნებთ ამას თვალყურს და ვნახავთ რა. ერთი რამ ვიცი, რომ ხვალინდელი დღე ქართულ პოლიტიკაში არ იქნება იგივე, რაც ივანიშვილის განცხადებამდე იყო. ხვალინდელი დროში დაგვიკონკრეტეთ, ხვალინდელ დღეს რა შეძახით? ეს არის ბუკვალურად ხვალზე, გმაზე, რამდენიმე თვეში თუ ერთ წელში და ორ წელში? იმიტომ რომ ჩვენ დღეს ყველას გვაინტერესებს, როდის იქნება რიგარეში არჩევნები. მე გეტყვი, ნინო, რომ ველოდები გააქტიურებას პოლიტიკური პროცესებისას მას შემდეგ, რაც ეს კარანტინი და პანდემია და ასე შემდეგ გადაიწყეს უკანა. არავინ არ იცის, რა თქმა უნდა, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ კი ჩვენ, ესე იგი, ვიქენით ასეთი შეზღუდვების პირობებში, პოლიტიკური აქტიურობა ახლა იქნება და ახლა იანვარში და იანვრის ბოლომდე ყოველ შემთხვევაში რაიმე ტიპის პოლიტიკურ აქტიურობას მე ქუჩაში არ ველოდები. იმასაც გეტყვი, რომ ოპოზიციამ სრულიად შეგნებულა თქვა უარი იმ უზარმაზარ ბერკეტზე, რომელსაც საპარლამენტო ტრიბუნა ქვია. რა ბერკეტია? ბატონო, ზვიად, საპარლამენტო ტრიბუნა. ძალიან სერიოზული. არა, რა ბერკეტია? რატო არ არის? აი, გეტყვი ახლა 60 გამოცდილი პოლიტიკოსი ოპოზიციის მხრიდან, რომელიც კომისიის შექმნა, რომელიც არ გელაპარაკები კომისიის შექმნა, სხვა რაბერკეტია, სხვა რამეზე გელაპარაკები? ბორდში წევრის დანიშნა საზმაუში? არა. აბა, მოდი ასე ნუ შევხედავთ რა. პოლიტიკური პროცესები იმის მიხედვით ცოცხლდება და იმის მიხედვით ხდება აქტუალური, თუ როგორი ტიპის საპარლამენტო აქტიურობა არის ამა თუ იმ თემაზე. და პოლიტიკური ოპოზიცია კვალიფიკაციით, გამოცდილებით, ენერგიულობით ყველაფრით გაღემატება იმ გუნდს, რომელიც ქართულმა ოცნებამ შეიყვანა. ამიტომ, თუმცა 95 ლაკი არის ქართული ოცნების ხელში და გადაწყვეტილების მიღების ბერკეტი არის ქართული ოცნების ხელში. მე ძალიან კარგად მახსოვს 2000
რომელი წლის პარლამენტი იყო, 4-8 წლის პარლამენტი იყო, როდესაც ჩვენ ოპოზიციაში წავედით, 25 კაცი ვიყავით პარლამენტში და 25 კაცს მიყვავდა პარადი უხეშად, თუ შეიძლება ასე ითქვას, პარლამენტში, იმიტომ რომ რა მიყვავდათ პარადი? კი შეიძლება ბევრს ყიროდით, მაგრამ იმას აკეთებდა სააკაშვილი, რასაც უნდოდა, არ იყო ასე. მე არ გეთანხმებით ყველა, ვინც ამბობს, რომ საპარლამენტო ბერკეტი ეს არ არის ბერკეტი, მიმაჩნია რომ არ არის. როგორ არ არის, მაგრამ როდესაც სინამდვილეში იმ დარბაზში ბევრად მეტი ოპოზიციონერი კი არა და ოცნება უნდა მდიდარიყო ოპოზიციაში და სინამდვილეში პირიქით შეიცვალა. მაგრამ ამის გამო, ან ყველაფერი, ან არაფერის გამო, 60 ოპოზიციონერი საქართველოს პარლამენტში ნიშნავს, რომ ყოველ დღე შექმნიდა პოლიტიკურ დღის წესრიგს. ყოველ დღე შექმნიდა და ეხლა თქვენ თვითონ ბრძანებდით, რომ ოპოზიცია პასიურიაო. პასიური კი არ იქნებოდა დეკემბერშიც, იანვარშიც, თებერვალშიც, მუდმივად იქნებოდა პარლამენტი, ასე ვთქვათ, ძალიან ცხარე დებატებისა და კამათების ადგილი და ეს არის პოლიტიკური ცხოვრება. ორი ბერკეტი აქვს ოპოზიციას სულ. ერთი არის საპარლამენტო ბერკეტი და მეორე ქუჩის ბერკეტი. გინა ხართ თქვენ ქუჩაში, ესე იგი, თუნდაც როდესაც ყველაზე უფრო გაღიზიანებულია ამომრჩეველი არჩევნების გაყალბების გამო მეორე დღეს, მესამე დღეს, მეხუთე დღეს, ერთი კვირის, ორი კვირის განმავლობაში, გინა ხავს 100,000 კაცი გამოსული ხელახალი არჩევნების მოთხოვნით? როგორ შეიძლება ბერკეტებზე უარის თქვა? თუმცა ეს ჩავლილი თემაა, მე ამ თემაზე ბევრჯერ დავაფიქსირე ჩემი პოზიცია, დღესაც ვაფიქსირებ, რომ მიმაჩნია, რომ არ არის მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კონსერვატორებმა ვერ ავიღეთ მანდატი და ვერ შევედით იქ, ამის მიუხედავად მიმაჩნია, რომ უნდა შესულიყო ოპოზიცია პარლამენტში და იქიდან ის ბერკეტიც უნდა გამოეყენებინა. ბოლოს მინდა კითხოთ, ანუ ივანიშვილის წასვლა რეალურად შეიძლება აღმოჩნდეს ქართული ოცნების დასასრულის დასაწყისი თუ ის რეალურად წავიდა, იმიტომ რომ 90 ადამიანი, ანუ შეიძლება მართლაც დაიწყოს ისეთი პროცესი, რომელმაც გამოიწვიოს ივანიშვილის ძალაუფლების რეალური დასრულება. ძალიან დიდი გამოწვევები წინაშე დგება. თუ ასე ამაში რატომ წავიდა ის ამაში? აი ეს რატომ წავიდა ივანიშვილს კითხეთ, მე ვერ გეტყვით. რატომ წავიდა ამ ნაბიჯზე? მე ვერ გეტყვით. წავიდა იმ ნაბიჯზე, ფაქტია, რომ ქართული ოცნება. მაშინ არჩენებს რაღაც აყალბებდა უკაცრავად. ქართული ოცნება. ეს კითხვა ჩნდება. ყველა კითხვა ივანიშვილთან ანა ჩემთან არც ერთი არ არის. მე გეტყვით, რომ ქართული ოცნების დასასრულის დასაწყისი იქნება თუ არა, გეუბნებით, რომ ქართული ოცნება იყო აშენებული, დაშენებული, დაფუძნებული ბიძინა ივანიშვილის ფაქტორზე და ეს გამოეცალა ეს ფაქტორი და ეხლა რაზე არის, რომ აი ძალაუფლება როგორმე შეინარჩუნონ? კი ბატონო, მაგრამ ამასაც გარკვეული ნებისყოფა პოლიტიკური ცოდნა, ამას გამოცდილება და ყველაფერი ჭირდება, რაც საკმაოდ სერიოზული დეფიციტია ქართული ოცნების რიგებში და თანაც ახლა გეუბნებით, რომ არანაირი არც ბეკგრაუნდით, არც სოფხედელობით, არც იდეოლოგიით ეს ხალხი შეკავშირებული არ არის და აქედან გამომდინარე ძალიან ადვილია, რომ ჩვენ წარმოვიდგინოთ ის, რომ მონოლითი ქართული ოცნების როგორც ასეთი არის სერიოზული გამოცდის წინაშე და ნახოთ რა მოხდება. შეიძლება ოპოზიციის ზედმეტი ძალისხმევის გარეშეც საპარლამენტო უმრავლესობა დაიშალოს და მივიღოთ ნამდვილი კლასიკური პოლიტიკური კრიზისი. გარწმუნებთ, რომ შეიძლება სრულიად ახალი პოლიტიკური ფიგურების სახეების გააქტიურობა გამოიწვიოს ამ პროცესებმა და შემდეგ როგორი იქნება საზოგადოების რეაქცია ამაზე, ამასაც ჩვენ ყველანი ერთად ნახავთ. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ზვიად ძიძიგური კონსერვატული პარტიის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი.